გამარჯობათ. ქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონის ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ვაშინგტონიდან თქვენთვის ეკა მაღალდაძე მუშაობს. გაგაცნობთ ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე უმთავრეს სიახლეებს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ საგანგებო გამოყენებისთვის ჩინეთში წარმოებული მეორე ვაქცინა დაამტკიცა. ესაა კერძო კომპანია Sinovac Biotech-ის COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინა, რომელიც 2 ივნისიდან 18 წლის ზევით ადამიანებისთვისაა ავტორიზებული. Პირველი ჩინური ვაქცინა სახელმწიფო კომპანია Sinopharm-ის მიერ იყო წარმოებული, რომლის გამოყენების ავტორიზაციაც გაეროს ჯანდაცვის სააგენტომ 7 მაისს გასცა. ჯანმოს მიერ ასევე დამტკიცებულია ბრიტანული AstraZeneca-ს, ამერიკული Moderna-ს, ასევე ამერიკული Johnson & Johnson-ის და ორი კომპანიის, ამერიკული Pfizer-ისა და გერმანული BioNTech-ის მიერ ერთობლივად წარმოებული ვაქცინები. Საგანგებო გამოყენების ავტორიზაცია საშუალებას იძლევა, რომ Sinovac-ის ვაქცინა COVAX-ის პლატფორმასაც დაემატოს. COVAX-ი გლობალური ინიციატივაა, რომელიც მთელ მსოფლიოში ვაქცინების სამართლიან და თანასწორ გადანაწილებას ისახავს მიზნად და ბევრი განვითარებადი ქვეყნისთვის პანდემიასთან ბრძოლის ერთ-ერთი მთავარი შესაძლებლობაა. Sinovac-ის მიერ ჯანმოსთვის გადაცემული მონაცემები აჩვენებს, რომ ვაქცინის ორი დოზა სიმპტომების განვითარებას ექსპერიმენტში მონაწილეთა ნახევარზე ოდნავ მეტში ახერხებს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ამბობს, რომ შეუძლებელია ამ ვაქცინის ეფექტურობის დადასტურება 60 წელს ზევით ადამიანებში, რადგან მათი რაოდენობა კლინიკურ კვლევაში ძალზე მცირე იყო. Belarus'un demokratikli opozisyonu da დასავლეთის მთავრობების ნაწილი Aleksandr Lukashenko's რეჟიმის წინააღმდეგ უფრო მკაცრი სანქციების მომხრენი არიან. Ქვეყნის ხელისუფლებამ, რომელსაც დასავლეთი ლეგიტიმურად არ აღიარებს, მაისის ბოლოს საერთაშორისო ავიაკომპანია Ryanair-ი აიძულა მინსკში დაშვებულიყო. ამის მიზანი კი ბორტზე მყოფი დისიდენტი ბლოგერის დაკავება იყო. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ თუკი ამგვარ ნაბიჯებზე პასუხი საკმარისად მკაცრი არ იქნება, Lukashenko's სხვა ავტორიტარული ლიდერებიც მიბაძავენ და მათი მოწინააღმდეგე გეების დასაკავებლად ამგვარ ტაქტიკას მიმართავენ. ევროპელმა და ამერიკელმა ოფიციალურმა პირებმა ეს ნაბიჯი უკვე შეაფასეს როგორც გატაცება. გამოიყენეს სიტყვა მეკობრეობაც. რეგიონის მკვლევრების აზრით ეს ყველაფერი დაშინების სტრატეგიის ნაწილია და ამიტომ მომხდარზე ძლიერი პასუხი უნდა იყოს გაცემული, რადგან შესაბამისი შეფასებები ლუკაშენკოს გარდა რუსეთის პრეზიდენტსაც ესმის. ანალიტიკოსთა ნაწილი ქვეყნისთვის კრიტიკულ ინდუსტრიებზე სანქციების გამოყენების აუცილებლობაზე საუბრობს და ამბობს, რომ ეს საკითხი პრეზიდენტ ბაიდენისა და პუტინის შეხვედრისასაც უნდა იყოს განხილული. Მანამდე კი ბელარუსში ანტისამთავრობო დემონსტრაციებში მონაწილეების რეპრესიები გრძელდება. ბელარუსმა აქტივისტმა სიაპან ლატიპაუმ, რომელიც გასული წლის სექტემბერში დააკავეს, სასამართლოს ხდომაზე ყელი გამოიჭრა. დაკავებულმა აქტივისტმა თქვა, რომ ხელისუფლება მისგან მასობრივ საპროტესტო გამოსვლებში მონაწილეობის გამო თავის დამნაშავედ ცნობას ითხოვდა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ოჯახის წევრებისა და მეზობლების გასამართლებით ემუქრებოდა. ადგილობრივი მედია იტყობინება, რომ აქტივისტმა ჭრილობა ყელის არეში ხდომის მიმდინარეობისას სამშაბათს მიიღენა. ის მხოლოდ ერთ-ერთია ბელარუსის იმ ათობით ათას მოქალაქეს შორის, რომლებიც აგვისტოს საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ დემონსტრაციებისას ან მათთან კავშირის გამო დააკავეს. უფლებადამცველები ამბობენ, რომ არსებობს არაერთი მტკიცებულება იმისა, რომ დაკავებულებს არაადამიანურად ეპყრობიან და აწამებენ. ალექსანდრ ლუკაშენკო, რომელიც ქვეყანას სათავეში 1994 წლიდან უდგას, ამტკიცებს, რომ 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯობა მოიპოვა. თუმცა დასავლეთის სახელმწიფოების უდიდესი ნაწილი მიიჩნევს, რომ არჩევნები გაყალბდა, არათავისუფალ და არასამართლიან გარემოში ჩატარდა და ეს შედეგები ამ მრჩევლის ნამდვილნებას არ გამოხატავს. Soplios Meteorologiuri Organizatsiya atskhadebs, rom Amerikis Sheertebuli Shtatebi da Karibis Zghvis Auzis, Tsentraluri Amerikis kveqnebi tsels karishkhlebis normalurze upro aktiuri sezonistvis unda moemzadon. Karishkhlebis sezoni ivnisis pirvel periodshi iqveba. Tslevandeli sezonis prognozi shemashpotebelia. Soplios Meteorologiuri Organizatsiis tsnobit 2021 tslis karishkhlebis sezoni savaraudot sharshandeltan shedarebit pasiuri ikneba da 13-dan 20-amde sakhelobit shtormselodebian, madgan 10s aqs potentsiali რომ ქარიშხლად იქცეს. გასულ წელს ტროპიკული შტორმების რეკორდული რაოდენობა დაფიქსირდა და 30 ისეთი შტორმი იყო, რომელსაც სახელი დაარქვეს. მათ შორის 19 ქარიშხლის სიმძლავრის, მათგან 6 კი ძლიერი. ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს სეზონი შესაძლოა გამორჩეულად რთული იყოს იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც ჯერ კიდევ გასული წლის დამანგრეველი ქარიშხლების შემდეგ ცდილობენ ძალების აღდგენას, განსაკუთრებით კი ცენტრალური ამერიკის ქვეყნები. ატლანტის ოკეანის ქარიშხლების სეზონი ნოემბრის ბოლოს სრულდება.
დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს სტუდია ვაშინგტონს, რომელიც ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის. ვაშინგტონიდან თქვენთვის ეკა მაღალდაძე მუშაობდა. ჩვენი ამ და სხვა გადაცემების ნახვა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikishma.com სიახლეებისთვის. თვალისადენობლად კი შემოგვიერთეთ Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზე. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. დროებით.